აღიძინებსო. <laughs> მინდა გითხრა, რომ ძილი ძალიან მნიშვნელოვანია პატარებისთვის. დაუჯერე დედიკოს და მამიკოს. უფრო ადრე დაიწყე გაკვეთილების მომზადება, რათა უფრო ენერგიულად დაიწყო დღე. სანდრო, გავიგე რომ ძალიან მოუსვენარი ბიჭი ხარ, თან ძალიან თბილი და საყვარელი. სწორედ ამიტომ უყვარხარ ყველას. უყვარებია თამაშები, განსაკუთრებით კი მანქანები. ჰო-ჰო-ჰო! ბავშვებო, დედიკოს და მამიკოს ძალიან უყვარხართ და თქვენი სჯერათ. სამივე ისეთი მაგრები და ჭკვიანები ხართ, ყველაფერი გამოგივათ. ასეთი კარგები რომ ხართ, განსაკუთრებული საჩუქრებიც დაიმსახურეთ ამ წელს თოვლის ბაბუისგან. იმედი მაქვს ძალიან გაგახარებთ. ახლა კი გემშვიდობებით და ყველა თქვენი ჯადოსნური ოცნების ახდენას გისურვებთ. მომავალ.